კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ კომპანია Stereo Plus-ი შავ სიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავ სიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულება სახელდება. სააგენტოს ინფორმაციით Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის საქვეუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიომაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავ სიაში შესვლის გამო შპს Stereo Plus-ი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. Ჩარის ტელევიზიას 4 წელია მსახურები. აი ამის შემდეგ ჩვენ შევატყობინა, რომ რა ვქნათ მეთქი ფოსფაჟო მდგომარეობაში ვარ და როგორც კი დასრულდება ეს ამბავი, რა შემი აღმოდგენთ მეთქი. აი დეოკუპაციის შემდეგ, როცა ჩამოვარეს ტერიტორიის იმენდაზიანება, ხო დღემდე ვერავდი ვარ მაგის გაკეთებას. სარემო ქსენი და დაზიანებულია ეს შიგნით სისტემებში ნატრიო, როგორც ისეთ მოიპარეს კომპიუტერები, რაღაც კოდები წარმოებულია. პროცესის გამარებაში ვთხადია რომ ვერ იმას ვისაუბრებ, მაგრამ მედია ახლა ეს რო სხვა ორგანიზაცია ყოფილიყო არ გამიგვერდებოდა და იმის მაგალითად გუერდში დაგიდგეს რაღაცა იმასაკენას დაჯარინები დაუკისრებია ჩვენთვის და რაღაც შეხედვების შავსიებში შევიყვანოთ და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოებით, მხოლოდ და მხოლოდ. ბოლოში გამოჩნდება ალბათ ამჯერ იმასაც რასაც გამოდისრებდა ესეც ზარალი იქნება ჩვენთვის და საერთოდ არავის სიაში მოვიდული სხვა.